მოგესალმებით, თქვენ უსმენთ რადიო პალიტრას FM 105.9-ზე, გვიყურებთ პალიტრა TV-ზე. ეს არის გადაცემა პროვოკატორი. დღეს ჩვენ სტუმარია ბატონი პაატა გოგუაშვილი, აგრარიკოსი პროფესორი. მოგესალმებით, ბატონო პაატა. დამეთანხმებით, რომ საკითხი, რომელზეც უნდა ვისაუბროთ და სფერო, რომელშიც რომ სპეციალისტებს ბრძანდება ბატონი პაატა, ყოველთვის იყო და იქნება ალბათ, ღმერთმა ქნას ვერ ყოველთვის იყოს აქტუალური საქართველოში. სოფელი, აგრარული მეურნეობა, სოფლის მეურნეობა ზოგადად. თუმცა ბოლო დროს პარლამენტიდან გამოსულმა ხმებმაც შეიძლება დავარქვათ, იმიტომ რომ ჯერ ბევრი რამ ჩემსაც გაურკვეველია, ერთას გარეთ ვისაუბრებოდი ბატონ პაატას და რაღაცები ჯერ კიდევ არ არის დაუსტებული, განსაკუთრებით ააღელვა ბევრი, მეც მათ შორის, სიმართლე გითხრათ და ალბათ ამაზე განვაგრძოთ საუბარს მე და ბატონი პაატა. კონკრეტულად ერთი საკითხი მაგალითად, რომ ეკონომიკური ჯგუფის, მთავრობის ეკონომიკური ჯგუფის გადაწყვეტილებით ასეა ნიუსებში ხაზგასმული, რომ ეს არის მთავრობის ეკონომიკური ჯგუფის შეთავაზება პარლამენტისათვის, რაზეც პარლამენტი ალბათ დათანხმდება. სასოფლო სამეურნეო მიწების, მათ შორის კერძო საკუთრებაში ყოფის სასოფლო სამეურნეო მიწის დაუმუშავებლობისათვის მეპატრონეს, მათ შორის საქართველოს მოქალაქეს, გლეხს, ფერმერს, როგორც გინდათ დაარქვით, დაეკისრება სანქციები. როგორც ამბობენ, ეს ბევრ ქვეყანაში არის აპრობირებული ასეთი რაღაც, მაგრამ მე მაქვს ეჭვი, რომ საქართველოში არის კონკრეტული და სპეციფიკური ნიუანსები, ის გამოც ეს არ უნდა გაკეთებულიყო. მგონი მოგვიწევს ამ თემაზე ბატონი პაატასგან განმარტების მიღება და შევეცდები, რომ ეკამოთო, იმიტომ რომ მეც მაქვს იქ რაღაც ერთ სიტყვით მერკანტილური ინტერესის მამოძრავებს ბატონი პაატა და არ მინდა, რომ დამაჯარიმონ თუ იქ სიმინს არ დავთესო. მაგრამ ზოგადად კანონი შედის ძალაში, რომელიც ცოტათი ლიბერალურს გახდის უცხოელებისათვის აი აგრძალვას მიწების, სასოფლო სამეურნეო მიწების შესყიდვასთან დაკავშირებით, თუმცა იქ იქნება რაღაცა დათქმა და ასე შემდეგ. ერთი სიტყვით, აი ეს საკითხებია 27-309, 28-309, დაგვირეკეთ და აი ამ საკითხებზე შეგვიძლია დაუსვათ კითხვები ბატონ პაატას და სხვა სასოფლო სამეურნეობასთან დაკავშირებულ ამბებს და დაკავშირებულ ამბების შესახებ. ბატონო პაატა, მე დღეს ასე გადავხედე ზერელე, თუ შეიძლება ითქვას, რაღაც სტატისტიკას. ძალიან მერყევია ეს სტატისტიკა, ლუფტი არის დიდი, თუმცა 500,000 პლუს მინუს 50,000 კომლი არის დღეს თვითდასაქმებული საქართველოში სოფლის მეურნეობაში. ასეთია მონაცემები, ხოლო დაახლოებით 10% არის ის რაოდენობა, რასაც საერთო დოლარში ქმნის ეს თითქმის 90% საქართველოს მოსახლეობისა. მიუხედავად ამისა, როგორც ამობენ, ეს მაინც არ არის პატარა ციფრი, იმიტომ რომ ევროპის განვითარებულ ქვეყნებში, ვთქვათ, 2-3%-ია ზოგიერთ ქვეყნებში, სულ 2-3% სოფლის მეურნეობის პროდუქციით მიღებული წილი საერთო წარმოებისა. ასე რომ, ვთქვათ, ის მდგომარეობა სოფლის მეურნეობისა, რაც არის დღეს საქართველოში და მით უმეტეს კიდევ, რაც მთავარია, თითქმის 90% ადამიანებისა, მოქალაქეებისა, შრომისუნარიანი მოსახლეობისა სტატისტიკის მიხედვით ყოველ შემთხვევაში არის დასაქმებული სოფლის მეურნეობაში. თუმცა მე საფუძვლიანად მე მგონი, მე ეჭვება ამისა, იმიტომ რომ ძალიან ბევრი, მე რაც ვიცი, მათ შორის და თქვენც ალბათ, ის ადამიანი, ვინც სტატისტიკურად ვითომ დასაქმებულია, ვთქვათ, თბილისში ან სხვა დიდ ქალაქებში მუშაობენ არაოფიციალურად, ვთქვათ, აუც ხელობაზე თუ სხვა, მაგრამ ის რაოდენობა სოფლის მეურნეობის პროდუქციისა, რომელიც მათ მიერ იქნება, აშკარად არ არის საკმარისი. როგორც ვიცით, 80%-ით საქართველო კვების პროდუქტებთან დაკავშირებით დამოკიდებულია იმპორტზე. ის კანონი, რაც მიიღეს, შეუწყობს თუ არა ხელს აი ამ მდგომარეობის გამოსწორება? შეუწყობს თუ არა ხელს იმას, რომ სოფლის მეურნეობის პროდუქცია ადგილობრივი წარმოება მოიმატებს და, რაც მთავარია, გახდება, რაც იწარმოება, ის მაინც გახდება კონკურენტუნარიანი უცხოელთან შედარებით? ზუსტად ჯერ ესეთი კანონი არ მიუღიათ, თუ თქვენ გულისხმობთ? არა, კანონი არ მიუღეთ, ხო. თუ თქვენ გულისხმობთ საცხოვრებელი დანიშნულების მიწის საკუთრების შესახებ კანონის იმ ნაწილს, რომელიც უცხოელებს ეხება. ხოლო და მხოლოდ რეგისტრაცია მოხდა მისი პარლამენტის ბიუროზე,
Da, ეხლა დაიწყება საკომიტეტო განხილვები ამ კანონის პროექტისა. Მე მინდა გითხრათ, რომ ეს არ მგონია, რომ ეკონომიკურმა ჯგუფმა მომამზადა. ასე წერია. იყოს უწყებათა შორის კომისია, რომელსაც ხელმძღვანელობდა ბატონი მინისტრი იუსტიციისა და ქალბატონი მინისტრის სხდომები ტარდებოდა ამ საკითხთან დაკავშირებით და ამ კომისიაში შედიოდნენ როგორც სოფლის მეურნეობის, ისე ეკონომიკის სამინისტროსი, გარემოს დაცვის და თავად იუსტიციის სამინისტროს წარმომადგენლები. Და მე საქართველოს პარლამენტის წევრების ზურაბ ტყემალაძისა და გოგი თოფაძის მიერ, ასევე სოფლის მეურნეობის მინისტრის მოადგილის გალეგაშვილის მიერ მიწვეული ვიყავი ამ სხდომაზე, ერთ-ერთ სხდომაზე, სადაც საკითხი განიხილებოდა. პრაქტიკულად იმ მომენტში, რაც მე იქ ვნახე, იყო ძალიან ультралиберальный რაღაც ხედვა და არ იყო ჩამოყალიბებული დამოკიდებულება ამ საკითხის მიმართ სერიოზული, რაც აქვს როგორც ჩვენ კარგად აღნიშნე განვითარებულ დემოკრატიულ ქვეყნებს, რაც აქვს თელ დასავლურ სამყაროს, რატო უფთხილდება ის ამას ასე და რატო ეკიდება ესე იგი ფაქიზად. Ну იქ შემდეგ იქ დამოკიდებულებების სათაშორის სამშდომაზე შეიცვალა და მე ვიყავი საქმეს ხურში, მიგზავნიდნენ ამას და ეს კანონის პროექტი რაღაც დაემსგავსა ესე იგი იმ დოკუმენტს, რომლის მიღება შეიძლებოდა. მაგრამ დოკუმენტი, რომელიც ახლა ვნახე მე, ეს არის აბსოლუტურად გამოშიგნული დოკუმენტი, ეს არის თითქოს მობოდიშება უცხოელი. Мин გამოშიგნა. იმავე კომისიამ. იმიტომ რომ ძირითადად ამ დოკუმენტზე მუშაობდა ახლა ეკონომიკის სამინისტრო, ეკონომიკის მინისტრის პირველი მოადგილის დიმიტრი ქუმსიშვილისა და იქვე არის სახელმწიფო კონების დეპარტამენტი ამავე სამინისტროში, იმიტომ რომ ეს ახალგაზრდა კაცი ხელმძღვანელი მელაპარაკა ერთი ორჯერ, ასევე ბატონი ქუმსიშვილი ერთმანეთს გავუცვალეთ ესე იგი ინფორმაციები ამის შესახებ. Да, документи, რომელიც ახლა ვნახე, პრაქტიკულად გამოშიგნული დოკუმენტია, თითქოს აი დოკუმენტია, როგორც და აი ბოდიშგიხთიც ფანაირად არ გამოდის, იმიტომ რომ ამას ვერ ვიზამთ ასეთლად, მაგრამ სინამდვილეში პრაქტიკულად გაცილებით მეტი ესე იგი ხელშეწყობებია უცხოელების მიმართ, თითქოს ეს დარგი არის ინვესტიცია ტევადი დარგი და აქ აშენდება ესე იგი ყველაფერი. ვერ გაიგეს ამათ, იმიტომ რომ ამათ არც წარსული იციან, არც განათლება აქვთ შესაბამისი, არც სხვა ქვეყნების კანონის პროექტებს ფლობენ ნორმალურად, არც საქართველოს ტრადიციებს ამ საკითხთან მიმართებაში და კანონ პროექტი, რომელიც წარმოდგენილია, ესე იგი უცხოელებს აძლევს განსაკუთრებულ პრივილეგიებს. ეუნება მერე რომ აი შევქნიო სოფლის მეურნეობის სამინისტროში რაღაც საბჭოსო და შენ თუ მეტი გინდაო მიწის ნაკვეთიო იმასაც იყიდი და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ეხლა რაც თქვენ აქ გძანეთ თითქოს ესე იგი რომ მიწის არ დამუშავების შემთხვევაში რაღაც აქციები, ეს ამ კანონის პროექტში არ არის. აქ ასეთი სიტუაცია. მე ხომ ნახე რამდენიმე ბოდიშს ვხდი რომ გაწყვეტინებთ. ესეც დაუზუსტა რამდენიმე საინფორმაციო სააგენტო ვნახე, ეხლა ყველას აქ ვერ გავში, მაგრამ აი ერთ-ერთი მთავრობის ეკონომიკური გუნდის ახალი ინიციატივის თანახმად, როგორც ვთქვით, ანუ მთავრობის ეკონომიკური გუნდის ახალი ინიციატივის თანახმად, გლეხებს სანქციები დაეკისრებათ იმ შემთხვევაში, თუ კი სასოფლო სამეურნეო დანიშნულების მიწის ნაკვეთს ვერ ან არ დაამუშავებენ. მთავრობამ უკვე დაიწყო იმ ნაკვეთების აღწერა, რომელიც ამდრომდე დაუმუშავებელია. გლეხები კი სანქციების ამოქმედებამდე დახმარებას ითხოვენ. ჯერ ერთი საქართველოს კანონმდებლობის თანახმად მიღებულ კანონს უკვე მოქმედების ძალა არ გააჩნია და ვერ ვერაფერს ვერ მასიზავს. მაგრამ საერთოდ სასოფლო დანიშნულების მიწა უნდა დამუშავდეს. ერთ-ერთი მთავარი ნაკლი აი ამ კანონისა არის ის, რომ ამ პროექტისა, რომელიც უცხოელებს მიმართებაში არის, რომ შეგარ არის მუხლი, რომ სასოფლო დანიშნულების მიწა გამოყენებული უნდა იქნას დანიშნულების სამებრ, მხოლოდ სასოფლო სამებრ, როცა უცხოელი მოდის აქ. ბატონო ბატა, არ შეიძლება დიფერენცირება კანონით? ეს ძალიან არადემოკრატიული იქნება და არ არის თქვა აპრობირებული, რომ თუნდაც აი ეს ვალდებულება კონდეს უცხოელს. ზვიად ძირფას. უცხოელს ეს აუცილებლად უნდა კონდეს და ეს გამოკვეთილი უნდა იყოს, მაგრამ უთანაბრობა, მე მაგალითად შემოვიღებდი სოფლის მეურნეობის სტატუსს
anu mițatmocmodi status, anu fermeri status. Საქართველოში ერთადერთი ფენა საზოგადოებისა, რომელსაც გლეხკაცი ქვია, არის აბსოლუტურად აუცილებელი. Მის როგორც ასეს დამოკიდებულება სახელმწიფოსთან, მიწასთან და ასე შემდეგ და ბანკთან და არავითარი ნორმატიული აქტი არ არეგულირებს. Საზოგადოების მაღალგანვითარებულ კიდევ ხალხ ხასუსვამ დემოკრატიულ ქვეყნებში ყველგან არის ეს სტატუსი. Ამდენად, ამ სტატუსის მქონე უცხოელია თუ ქართველი, იგი ერთნაირად უნდა იყოს რეგულირებული კანონის მიერ. Ამიტომ ეს სტატუსი უნდა მიენიჭოს როგორც უცხოელს, ასევე ქართველს. Ანუ უცხოელმა უნდა მოიპოვოს ეს, ხოლო ქართველმა ამ გამოსული ნორმატიული აქტის შესაბამისად და მიიღებს ამ სტატუსს და რეგისტრაცია უნდა გაიაროს როგორც ფერმერმა. Ეს ყოველწლიური, ესე იგი, რეგისტრაცია. Მე ვამბობ რევანდელი კონკრეტული სიტუაციიდან გამომდინარე. Რაღაცა სხვა ეშმაკობა ჭალებში ვამბობ, რომ იხმარონ, რომ თქვა, არ იყოს ეს დიფერენციაცია ოფიციალურ. მაგალითად, უცხოელი თუ მოდის ის დიდ მიწას ყიდულობს, ხო, დასამუშავებლად, რამდენიმე ჰექტარს. Რო იყოს რაღაც, თქვათ, 2 ჰექტარზე ქვემოთ არ მოქმედებდეს ეს კანონი. Იმიტომ რომ დღეს არიან უამრავი ადამიანი საქართველოში, დასავლეთ საქართველოში მე მინახავს, ან რომელსაც აქვს ჰექტარნახევარი სავარგული, მაგრამ ვერ ამუშავებს, იმიტომ კი არა, რომ არ უნდა დამუშავება. Არამედ იმიტომ რომ არ აქვს სახსარი დამუშავების და იმას კიდე ჯარიმას, რა ვიცი, რაღაცნაირად. ზუიად კიდევ ერთხელ გეტყვი რა. კიდევ ერთხელ გეტყვი. Замт. Через ერთი უცხოელი, რომელიც აქ მოდის, ერთ-ერთი ყველა ის არაფრის გულისთვის არ მოვა აქ ნიახურისა და ოხრახურის მოსაყვანად. არც იმის ბაზარ ზარმაზარი, რომ აქვე მას ხორბალი მოიყვანოს აქ. არ ამისთვის არ მოვა ის. ყველა დიდი საფრთხე აქ არის ის, რომ რასაც გარვიძახით რამოდენიმე წელია 2005 წლიდან, ჩვენი მიწა შეიძლება გახდეს სპეკულაციის საგანი. დღეს დიდი ფული აქვთ არა სახელმწიფოებს, არამედ კერძო პირებს. ამიტომ არის დღეს რომ აფრიკის გარკვეულ ტერიტორიებს ყიდულობენ, ისევე როგორც დიდი მოთხოვნილება უკრაინულ მიწებზე, რომ ფართობი დიდია, არის საფრთხე იმისა, რომ ეს მიწები შეისყიდონ, რამოდენიმე წლის განმავლობაში თითი არ მიადონ და შემდეგ უკვე როცა მისი ფასი დაედება მას, შემდეგ გაასხვისონ. ეს არის ნომერ პირველი საფრთხე აქ ჩვენს ქვეყანაში. სხვადასხვა ამას ძალიან კარგად იცოდნენ ჩვენი შრომები, ჩვენ რასაც წერდით, იმიტომ რომ მე პატიოსნად რასაც წერდი, დაახლოებით 15 შრომა მაინც დავწერე ბოლო 2 წლის მანძილზე, აქ თუ მეტი არა, და უგზავნიდი ყველას, სამსახურო სამინისტროს, ეკონომიკის სამინისტროს, იუსტიციის სამინისტროს. გარდა ამისა ეს ყველაფერი ქვეყნდება, იმიტომ რომ ეს ლიცენზირება და სერტიფიცირებულ ჟურნალებშია და შედი ინტერნეტში და ნახე ეს ყველაფერი დევს. გამარტებით ბარათ იწყებენ გამეცინა პროფესორმა ტურაბელიძემ და ამერიკა და პროფესორმა მესხიშვილმა, რა, შენ დაწერეო, შესავალიო. სწორედ მე ვიხმარე პირველად ტერმინი, რომ მიწა არის შეზღუდული ამოწურვადი რესურსი, თუ ზუსტად ამით იწყებენ და სწორედ სპეკულაციაზე ლაპარაკობენ. მაგრამ თუ როგორ დაიზღვიონ თავი ამისგან, არ არსებობს იქ ლაპარაკი, არ არის. როგორი მონიტორინგი უნდა იყოს, რანაირი უნდა იყოს ეს, ასე შემდეგ და ასე შემდეგ, ასე შემდეგ. გარდა ამისა, ნებისმიერი უცხოელი, რომელიც სადმე თქვათ, ავიღოთ აგერ დანია, თქვათ, ავიღოთ ჩეხეთი, რა ვიცი, მე ნებისმიერი ქვეყანა, უნდა მიწა იყიდოს. მან უნდა წარმოადგინოს ამ სპეციალურ კომისიაში ამ მიწაზე სამოქმედო გეგმა. და ეს სამოქმედო გეგმა უნდა იყოს იმ ქვეყნის სოციალურ, ეკონომიკურ და სასურსათო უშიშროების ამოცანებთან სრულ შესაძლებლობაში, სრულ ჰარმონიაში უნდა იყოს, იმიტომ რომ მან უნდა იქ, ახლა შეიძლება მან ხوار შეიძლება იქ აწარმოოს იმ წაზე ის, რაც ამ ქვეყნის მოთხოვნა არ არის და არ ჭირდება და ასე შემდეგ და ასე. ამიტომ აი ასეთი რამეა დათქმებია. გარდა ამისა, უცხოელი იქ რო შემოდის და მიწას ყიდულობს, იქ არის ძალიან საინტერესო ხელშეკრულებები ფორმდება, რომ იქ შეიძლება კონფლიქტი მოხდეს სოფელთან, არა? ამიტომ რო სოფელთან კონფლიქტი არ მოხდეს და ასე შემდეგ და ასე შემდეგ, ხო? ის რაღაც გარკვეულ ვალდებულებებს ყედულობს, რომ ამ სოფელში გაყავს ან წყალი, ან გზა, ან რაღაცას აკეთებს და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ეს მიღებული ფორმაა, ჩვეულებრივი ფორმა. სხვანაირად არ ხდება ეს. ეს დიდი უთანხმოებები მოხდება და ასეთი უთანხმოებები მოხდა. ეს გამოიწვია ტრადიციებმა, ენიანამ, რელიგიურმა ფაქტორებმა და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ამიტომ ეს ყველაზე რეგულირებადი სფეროა, ზუსტად თელოსოფიოში იწოდეს შე. აბა ჩვენმა ის ნაწილი ხელისუფლებამ რა შესთავაზა ეს როგორც გვემძანეთ გამოშიგნა. ეს რევერანსები რა საჭიროა? ამაშია საქმე.
ამაშია საქმე რაღაც. მოთხოვა ვინმე? არა ვინ არაფერს არ თხოვენ. აბა რა მაგარია. ამაზე ვერ გპასუხებს. ვიღა ეს ხალხი როზის ცალცაკე რო დაელაპარაკო ყველა. ყველა შინაგანა წინააღმდეგია ამის. ყველა შინაგანა წინააღმდეგია, მაგრამ რო დაელაპარაკებ ჩვენ ანგარიში უნდა გავუწიო. ვის უნდა გავუწიო, მაინტერესებს. ამერიკის შეერთებულ შტატებს ავიღოთ ზუსტად ის რაც აქვს ამერიკის შეერთებულ შტატებს და დავწ. ის გეუბნება რომ უნდა წარმოადგინოს სამოქმედო გეგმა ამიწაზე. Romei sunt ce s-a bămis obașii unde ai fost americani socialul economicul da s-au sătut s-au trebuit să mute sănătatea meure. Și nu este mica rom cei zino. Și nu da conde ce s-a bămis și gana tleba. Și nu da conde ce s-a bămis și capitalii. Am mica ze mușe obis gamusti leba. Agi era. I jari tătruai ico mica es mot xone bi icat mușe obis. Dar capitalii am de unde conde. Am mitzis saijaru, gata sa hadis, sam mitzelis jamuritah. Da, uite, te hačuan, dar genialuri, sa hemzvanelo, olsem tu, uite, si gičuan išvilija, da, uite, zustat, gairos, udzravi konebi, sapčas, rekomendacije, biše, sa bami se, da, gamovecit, udzravi konebi, se ekonomika. Da, am, cings, haus, autore, bi, romlevic, seriozni eksperte bi, arejan, da, profesionalni bi, ansferusi. E sari, David Egiašvili, გაეროს უძრავი ქონების საბჭოს თავმჯდომარის მოადგილე. იგი საქართველოში არ მუშაობს და გაეროს აი ამ წუთას ხორვატიას აკეთებს და კიდევ სხვადასხვა ქვეყნებს. პროფესორი ანზორ მესხიშვილი, რომელიც ამ დარგის ესე იგი ერთ-ერთი უხუცესი სპეციალისტია. პროფესორი ნაუმ ტურაბელიძე, რომელიც მიწათ მოწყობისა და მიწათსარგებლობის აღე და ყველა ჩვენი მასწავლებელი, თქვენი მონამორჩილი. Რომელმაც შექმნა ჩვენ ბატონო ქვეყანაში პირველი მიწის რესურსებისა და მიწის რეფორმის სახელმწიფო კომიტეტი საფუძველი ჩაუყარა ამ სისტემის შექმნას ქვეყანაში. Და რომელმაც მომამზადა 1992 წლის 18 იანვრის ნომერ 48-მე დადგენილება სამსახურო დანიშნულების მიწის რეფორმის შესახებ. Და მეორე სექტე იმავე წლის სექტემბრის 459 დადგენილება კოლმეურნეობის საბჭოთა მეურნეობისა და სხვა სასამეურნეო საწარმოთა რეორგანიზაციის წესში შესახებ. Practicul ამაზე აშენდა ყველაფერი და მე თელი ამ ხნის მანძილზე ამას ამახინჯებდნენ და ამახინჯებდნენ ანგრევდნენ და ასე თქვენ ხართ ის რა ქვეყანა და ანგრიესობა ამულს თქვენ არაფერი არ დაგვიგნებია არაფერი არ დაგვიგნებია ჩვენ არსად არ დაგვიწერია რომ ეს დაიშალოს რომ ეს განაგოს ბატონო ბატა დია გისმენთ ეთერში ხართ კითხოს მოусმინოთ ხოლმე იმიტომ რომ რეკლამის დროა და ბატონო ბატა გიპასუხებთ რეკლამაში გამარჯობა ბატონო ზიად გამარჯობა ბატონო ბატა ბატონო ბატა თქვენთან ეგეთ კითხავს კერძოდ როგორც აღმოჩნდა ჩვენი ხელისუფლების კუამოკლეობა იმაზე მეც არ აღემატება რომ პრემიები და დანამატები და 1000 რაღაცა დაინიშნოს საკუთარ თავის მაგრამ ჩვენ იმასაც არ გავხედავთ რომ ხელისუფლება ძალიან კარგად სარგებლობს იმ ევროპაში და როგორც იტყვიან დემოკრატიულ სახელმწიფოებში მონაპოვარი ცივილიზაციური ნაწარმით რომელსაც პრაქტიკულად ჩვენ არ უსმენთ მაგრამ აი მანქანები კომპიუტერები მობილური და ამ მაგრამ იმ სახელმწიფოებს ხო გააჩნიათ ასევე ცივილური კანონები სახელმწიფოს ტერიტორიების დაცვის ადმინისტრაციების მიწასთან მიმართებაში სოფლის მეურნეობის რა ეს რატო არ გადმოვა ტვინი თუ არ ყოფნის იმაზე რომ შეიმუშავო ხო შეიძლება გადმოიტანო როგორც მოგაქვს ის როგორც იტყვიან ფუფუნების საგნები რომელსაც სარგებლობ არა სახელმწიფოს მოაქციე ფუფუნებაში ხო ხო შეიძლება ეს არა გასაგებია დიდი მადლობა შეკითხვისათვის რეკლამის დროა ჩვენს ეთერში შეგახსენებთ აგრარიკოსი პროფესორი ბატონ პატაკოღუაშვილი პროვოკატორის თემარი მაგრუნდებით სულ ორივე წუთში და იმედი მაქვს ამ კითხვაზე პასუხით დავიწყოთ დაბრუნდით ეთერში შეგახსენებთ თქვენ უსმენთ რადიო პალიტრას FM 103.9-ზე გიყურებთ პალიტრა TV-ზე ბატონ პატაკოღუაშვილია ჩვენი სტუმარი პროფესორი აგრარიკოსი ჩვენ საუბრობთ საქართველოს სოფლის მეურნეობაზე მოსალმელ ახალ კანონზე სასოფლო სამეურნეო მიწების საკუთრებასთან დაკავშირებით ზოგადად ამ დარგზე. ბატონო ბატა, აი შეგიძლიათ შევახსენებ ხო, ვინც ახლა შემოგვიერთდა, რომ დარეკამ სმენელმა თუ მაყურებელმა რომელმაც დასვა ასეთი კითხვა, ძალიან მოკლედ ვიტყვი, არ იყო ეს კითხვა რიტორიკული, შეიძლება რომ მართლა კონკრეტულად უპასუხოთ. თუ კი რაღაცა კომპიუტერები და მობილური ტელეფონები შემოგვაქვს ჩვენს ხელისუფლებას, თუ თვითონ არ შეუძლია რომ აწარმოოს ბჭღალებში ნორმალური კანონები, ადგენ და კანონის უცხოეთიდან შემოიტანოთ ნორმალური ქვეყნებიდან. მართლა რატომ არ შეიძლება? ქენს არგუმენტად რამდენჯერმე ახ მოიყვანეთ ამერიკის, შვეიცარიის, გერმანიის კანონები. არა, გამოცდილება გავიზიაროთ თქო, მე ამას ვამბობ. იმიტომ რომ ზუსტად შენ კარგად იცი, რომ კოპირება არასოდეს არ იძლევა დადებით შედეგს, რაუდენ წარმატებული ქვეყნის ამე არ აიღო, იმიტომ რომ ხო შეიძლება ჩემ ბიოგრაფია შენ მოაწერო ხელი და მე შენსაც. მაგრამ ის რაც შეიძლება გავითვალისწინოთ
და რომელიც მოერგება ქართულ სპეციფიკასა და ტრადიციას, ის აუცილებლად უნდა იქნეს გამოყენებული. აი, კანონის პროექტებიც ამას უნდა ამ თვალსაზრისით უნდა შევადგინოთ. Მაგრამ ამ ესენი ახო უჭკუები არიან, რომ მე ვერ დაგეთანხმებით, მაგრამ ახლო მხედველები არიან. Ნამდვილად არიან ახლო მხედველები და ვერ ხედავენ იმ საშიშროებას, რაც შეიძლება ამას მოხდეს. Ну გადამკიდებთ ახლა მაგათ, მე არ მეთქვას მსმენელმა. Არა, მსმენელს ზევა. მსმენელზე მაქ ლაპარაკი. Არა, ხუმრობ თორე მეც ვამბობ კაცო. ხო. და მინდა გითხრათ, აი ამ თვალსაზრისით, ამიტომ ამათ არც ის კანონები იციან, რომლებიც არსებობდა ამ ქვეყანაში და რომლებიც მუშაობდა. იმიტომ რომ არ კითხულობენ ამას წინათ. წერილი იქნა გაგზავნილი საჯარო რეაში. Და პასუხი მოვიდა, რომ 1992 წლის 52 დადგენილებაო 18 იანვრისო ამასო 100 ამბობს. ჩვენ ახლა მეუბნები იმას, შვილო, მე ვთქვი, ეს დადგენილება ჩემი დაწერილია და აგერ მიდევს. ასეთი რამე არ წერია იქ. შემდეგ შეცვალეს. აი, ეს არის თელი ტრაგედია. ეს არის თელი უბედურება, რაც ჭირთ. და არც გაგონება უნდათ და ამაშია საქმე. საერთოდ გონიათ რომ მათი იწება ყველაფერი და მათი ციან ყველაფერი. არაფერი არ იციან და ეს არის ძალიან სამწუხარო. აი ასეთ სპეციფიკური საკითხების განხილვის დროს. ამ არ მინდოდა მეთქვა და ზვიადის პოზიციებიც ვიცი მე და უნდა ვთქვა რა, როდესაც კანონი წავიკითხე. პირველი რაც დავინახე, შევხედე პრაქტიკულად ის ლობი, ვისაც უნდა ესეთი რამ. მანახეთ სოფლიოში კანონის პროგრამი, რომელიც წერია, რომ საერთაშორისო საფინანსო ორგანიზაციებს უფლება აქვთ მიწა შეისყიდონ. ასეთი რამე არ ხდება. არ ხდება? არსად არ არის. არ მოიგონო, მაგათ. არ ვიცი, ასეთი რამე იმ პირველ პროექტში. იმ პირველ პროექტში არ იყო ასეთი რამე. რომის განსახილოდა თუ არა დასახედად მაინც დაგპატიჟეს, ხო? ხო, მე მაშინ იქ ვიყავ, მაგრამ მე იქ ძალიან ბევრი რამე ვთქვი და კიდაც ერთხელ ვამბობ, ქალბატონი მინისტრი. მერე ამის მერე ვიღაცა დგება და ამ კანონს რაღაცებს უშვება. არა, მერე გამომიგზავნეს მე პროექტი, რომელიცაც მიწერე კუმსიშვის დიმიტრი ყოჩახ. კარგად გიმუშავიათ, მაგრამ აი აქ შეიძლება ასეთი რამ და გაუგზავნე ეს თითოეული მუხლის გვერდით იქ. ტიჩკარუა და იქ რომ დააჭერ ტიჩკას ხელს წერია, როგორი ფორმულირება უნდა იყოს. როგორ და რაი, მაგალითად მე კატეგორიული წინამდები ვარ, რომ 5 გექტარი იყიდოს უცხოელმა. ეს შეიძლება იყოს 10 გექტარი, ეს შეიძლება იყოს 20 გექტარი. იმიტომ რომ ჩვენ დაწოლერთეულებული ბაზა არ გვჭირდება. პარცელაცია ჩვენთვის არის ყველაზე ის საფრთხე. ჩვენ კონსოლიდაცია გვაქვს განსახორციელებელი. გარდა ამისა, ჯერჯერობით ჩვენს ქვეყანაში მოდიან ღარიბები, მრავალშვილიანები, რომლებიც არ კვირდებიან და რა. ჯობია რომ 10 გექტარი იყოს ეს. ჯობია რომ ეს ერთიანი ნაკვეთი იყოს და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ამაშიც გარკვეული რეგულაცია. მე 200 გექტარი საქართველოს ყველგან არ შეიძლება. იმიტომ ამის საშუალება არის მხოლოდ და მხოლოდ კახეთის ერთ დიდ რეგიონში და ქართლის კიდევ გარკვეულ ტერიტორიებზე. სხვაგან ამის საშუალება არ არის, ეს რაც ნიშნავს. გაღატაკებული ჩვენ ბატონო გლეხობა გაყიდის მინწებს, რაც გააჩნია და ჩვენ პრაქტიკულად დაგვრჩება უცხოელების მიერ ნაყიდი ფართობები და ისინი ქართულ სოფელში. ეხლა თქვენ აბსოლუტურად სწორი ბზანეთ, 800,000-ზე მეტია თვითდასაქმებული სოფლის მეურნეობაში. მაგრამ თავად სოფლის მეურნეობაში რამდენია დასაქმებული? ესე იგი, ყოველ შემთხვევაში ასე წერს ხელისუფლება, რომ თვითდასაქმებული არის 850,000. სინამდვილეში ეს არასწორი ციფრია. სოფლის მეურნეობაში დასაქმებულია სინამდვილეში 330,000 ადამიანი. ამის შესახებ ამბობს FAO, ამის შესახებ ამბობს CRU. შედით მის საიტებზე და ნახავთ რომ CRU-ს მე გიტყვი. ეს არის CRU აკეთებს ამას თემსოფლიოში. საფრანგეთსაც და ის ხებს და ხებს და ხებს და ხებს. მე პროფესორ ბადრი რამიშვილთან და დავწერე ძალიან კარგი წერილი საქართველოს სოფლის ტევადობა, ეს მინდა შენიცოდე. და იქ არის დასაბუთება თუ საქართ ესე იგი რას ნიშნავს ეს? რამდენი ადამიანი შეიძლება ცხოვრობდეს და საქმიანობდეს ქართულ სოფელში? და რა დაადგინეთ? დაადგინდა რომ საქართველოს სოფლის ტევადობა არის სადღაც 4 მილიონზე მეტი ადამიანი, 4-დან 4.5 მილიონამდე. დიახ. ეს შეიძლება ყველა წავიდეს სოფელში? კი, იცხოვროს, ემას დაიტევს ამაზე ტევადობა. დაიტევს და შეინახავს. კი, შენიცოდე ზვიად რომ შეინახავს. მაცადე გეტყვი, რა თქმა უნდა, მე მინდა გეტყვი, მაგრამ ეს არ ნიშნავს რომ ის სოფლის მეურნეობაში იქნება დასაქმებული. ის იქნება урბანულ სფეროში დასაქმებული. არა სასოფლო სამეურნეო სფეროში იქნება დასაქმებული. ყველგან, თელ სოფლიოში, სოფლის მეურნეობაში დასაქმებულთა რიცხვი 4-5 ჯერ ჩამორჩება თავად სოფლის ცხოვრების მოსახლეობის. მაგალითად, ავიღოთ ჰოლანდია. სოფლშია დასაქმებული, თქვათ,
250.000 Tu ama șeva darept, proporție, mi-i credit, colaperi normal urat medii, sa cartoloși, tu colaperi, canuitarna normal urat, sa cartoloși, ta sa kme buli, kneba, da, ahluebec, s-o blisme urnomași, sama si, sama s-o zda, ati eta si kaci. Esi cimi tomrom, sa cartoloari, urtule si verticaluri zona lopiscoe hana, ta sa cartolos, teritorii. Otchmos da otchi procente, ucirar, ta sa dam tisine. Ai ak! Mecanizații, magali tehnologii, zgamocane, zdone, gacile, da, balik, nema. Amitom, șoma, heli, tikneba, Periferiebshi arsebul karkhnebshi, fabrikebshi, sadghatsas teatrebshi, gazetebshi mushaobas. Agineben amas ro esopeli aketi. Ara batonu 1990 წლის შემდეგ პრაქტიკულად სოფლის მეურნეობისათვის ხელშეწყობი არცერთ არავითარი სერიოზული პროგრამა არ ყოფილა. Რომ სოფლის მეურნეობის განვითარება კი არ არის მთავარი. Სოფლის როგორც ტერიტორიული და სოციალური ერთეულის განვითარება მთავარი. Anu სოფლის განვითარების პოლიტიკა შესაბუშებია. Da, ubrundebi, am mica asta, ce s-a arătat problema. Tu ce ai bărti și kit, ha? Da, romitez David, ha? Emitem, uamravi și kit, ha? Și am uvidat, s-o vedem, am zis, princip și tkveni moțovis, sababit, mizez, dres, am concret ușem tkveni și ezgahta. Robert Savic, ha? Da, am nevoie și sa, mega, uime ora, pro. Sasobno, sa am nevoie, mica bis, da, umoșe, a blopis, gamo. Ai tarobis economic, ca un nou pe am uvert. Tarobis economic, ca un sahal inițiativ, ca un ahmad, glehev sancție, bidai, ca să-i batem, șem, tu ești, tu ești, ca să-l pusam, nu, da, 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 Vigațevis dahmarebit, am ușa, da, i-i, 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 Mitzas me dan, mitzas, utrine basvahte, magram esia. Zviat. Maki sirb djarimas. Zviat, kide vrt khul gionle. Zer ezeti, talen ara kvalifici uri čena ceri. Amashi. Amashi, sakme. Ganatkadeba. Ganatkadeba, imitoro, me es kanonis projekci verunahe, romen cekla cart genilia. Kide tkoen rodisac mitkara, tkoen ma producerma, pionierma, kališilma. Telefon și romam să gătesc aici, nu bom, mă, de vreți chel. Angis da se xarul, tismen se kită. Rusat. Și un ieri când. Zepidat, vici, as canonis proiecte, ce avi xede chel, la xoară de rameșin. Asta tine am vreun așeșic. Magram, arac vale pe ziuri când xade ba amaz. Magram, săi tot unda vici Tu, și un gau, statusi, soplis pe urnișa, permeni statusi gau, da să cum am bolii xar, soplis pe urnișa. Mașii nu da mohna, dateso, gatibo, virusul mă uadă, prinueli gambra, nu da, așa, nu da, așa. Tu are dar au coi, mițas. Cam fido. Echla, tu ești mițas, ce rezerti, acar pactorebi. Tu am mițas, ce am batonu, eroziului procese biax, tu am mițas ramiax, tu am mițas isa, și în srulul uplebaga, că ești mițas, da, asveno. Merim eu rușile, bașe, te zbrunoga. Mă zic, merim eu rușile, bașe, te zbrunoga. Ce rezerti, acunda gani sa zros. Ravada și romar da amușe pe amicas. Imitorul sa cartelus, nia da gebis,
მდგომარეობა არის კატასტროფული ზვიად. ხოლო და მხოლოდ საქართველოს ნიადაგების 38%-ია კარგი ხარისხის მდგომარეობაში. 21% ნუ კატასტროფულ მდგომარეობაშია და 51% საშუალო მდგომარეობაში. ანუ ბალანსია დარღვეული შიგ ძვირფასო ნიადაგში, ნიადაგები დეგრადირებულია და 90 წლის შემდეგ პრაქტიკულად იქ არაფერი არ გაკეთებულა. ამიტომ ეს სერიოზული პრობლემა. რომ შეხედა პრეზიდენტმა რეიგანმა, რომ მოვიდა, რა მდგომარეობა იყო, 14 მილიონი გექტარი დააკონსერვებია. Ასე იგი სამსამენო სავარგულები ამერიკელ ფერმერებს და კომპენსაციას უხდიდა ამ მთელი 10-15 წლის მანძილზე. სადღაც $120 რა ქვია მას აკრზე. აი ეს არის თავი. ეხლა ჩვენ ქვეყანას ამის საშუალება არ აქვს, მაგრამ თუ ასეთი რამე მოხდება, ჯერ ერთი საჭირო აი ამ ხელა ქვეყანას, რომელიც საქართველოა, არ გააჩნია მიწის საინფორმაციო სისტემა. მიწის სამსახური არ გააჩნია ამ ქვეყანას. ამიტომ რა ხდება მიწასთან მიმართებაში, კაციშვილმა არ იცის. აი 5 იანვარს მივწერებ პრემიერ ხარიბაშვილს წერილი საქართველოში მართვის სისტემის გამოჯობესების შესახებ, სადაც წერ ამ შესახებ, მაგრამ წერს ისე, როგორ ვიცხებ, კიდევ ერთხელ, იმიტომ რომ ერთი წლის წინათ კიდევ მივწერე მას წერილი, რომ აი ასეთი სამსახური არ შესაქმნელი. ეს დამთავრდა ერთი წლის წინ იმით, რომ ეკონომიკურ საბჭოში შემხვდა ერთი პატარა გოგონა, რომელმაც მითხრა თქვენი სტუდენტი ვიყავი, ერთი ბიჭი, რომელმაც ბევრი არაფერი არ იცოდა და დასრულდა ეს ყველაფერი ამით. დღეს მომივიდა წერილი, ის გადაეგზავნა სოფლის მეურნეობის სამინისტროს, ეკონომიკის სამინისტროს, იუსტიციის სამინისტროს და საჯარო რეეს. აი ეს წერილი მომივიდა და იქად იმათგან არავითარი სმენელები ყავს, მაგრამ ასაკებია. თუმცა მაგიდან ხომ მე რა ვიცი, პროვოკატორობის ბრალია. შეიძლება თქვენი ამ წყობრი მშელობიდან ის მომენტი დაიჭერენ, მხოლოდ რომ ჩვენგლას სანქციით ემუქრებიან, რეიგანმა კი პირიქით კომპენსაცია გადაუხადა. ჩამოიარონ მაშინ და რომელიც დასასვენებელი მიწაზე კომპენსაცია გადაუხადა, ვინ ჯერდა სანქციებზე, მე რა ილაპარაკონ. ისმენ თეთეში ხართ. მეორე მსმენელი. გამარჯობა. გამარჯობა ხალხო. ისა იცით შეკითხვა მაქვს ესეთი, რომ აი აღარ ყავს მსმენელი. იმედია რომ გაიჩიშა შემოგვერდა. ესე იგი ჩვენთან ეს ყველაფერი მოსაყვანია, ჯერ უპირველეს ყოვლისა მიწის საინფორმაციო სისტემაა შესაძლებელი. მიწის სამსახურია, მონიტორინგის სტრუქტურა უნდა შეიქმნას, რომელიც შეუმატონო ნახავს ვინ, როგორ, რანაირად ეპყრობა ამ მიწას. მაგრამ კიდევ ერთხელ ვამბობ რა ხალხო, იქ როგორც კი კონკურენცია წავა, ყველაფერი დაალაგდება. ამისათვის საჭირო არა ის კი არა, რომ ვიღაც გადამთიელებზე იმედის დამყარება, რომ იმას მიყიდოთ მიწა და ის მოხრავს და ის მოიწონს. აი ეს ამას ხო არ გამოეწონა. ეს არის ის, რა თქმა უნდა, მაგრამ ამას აი ეხლა ვამბ, აი ეს კანონი ან აი ეს სანქციების შიში, თუნდაც უსაფუძვლო შიში, თუნდაც იმიტომ რომ ძალიან ცუდად მიეწოდა ინფორმაცია. აი ხა აი აიტაცა ყველა საინფორმაციო სააგენტომ. რუსთავი ორმა მაგალითად იმედმა საინფორმაციოებში გადასამ. სოფელში ხა ადამიანებმა იციან გუშინს მერე. იციან რომ ისინი მიწას თუ არ დაამუშავებენ სანქცია. ეს კიდევ ერთხელ ხო არ უბიძგებს იმისთვის რომ ვერ ვამუშავებ და მაგრამ ამაჯერებენ. ავდგები და აქამდე თუ თავს ვიკავებდი, ეხა მივყიდი მოცხოვს. ხო, ამიტომ ვამბობ იმას რაც ახლა ხდება და რაც ახლა ვრცელდება. ეს არის მცდელობა საქართველოს მიწების განიავებისა და ეს ღალატის თოლფასი. ბიჭებო, თქვენ ორი წელი დაგჭირდა და დამთავრდება ყველაფერი. თქვენ მეორეჯერ არ ვინ არ აგრჩებთ. და მოვა აქ ნორმალური ხელისუფლება, დემოკრატიულად მოაზროვნე, პატრიოტებისაგან შემსგარი, რომელსაც ეწოდინება რა არის ჭეშმარიტი დასავლური კულტურული ფასეულობები და ამ მიწას ისე მიუდგებიან, როგორც საჭიროა. დააფიქრდით, რა საკეთებთ. დააფიქრდით, რა საკეთებთ და მოეპყარით მიწას ისე, როგორც ერგება. ქართველი გლეხკაცი თავის მამულს, საკარმიდამო მამულს, მისი დიდი მამულის, ქართული სახელმწიფო სახელით იცავდა. და ეს არის ყველაზე მნიშვნელოვანი. ჯერჯერობით ეს ცოცხალია. ამიტომ ამიწას ასე მოვეპყროთ, გადამთიელებზე იმედს ნუ ამყარებთ. ეს ჩემი სიტყვები არ გეგონოთ, ილია ჭავჭავაძის სიტყვებია. ილია ჭავჭავაძე მაისნერი სწორედ ამიტომ გაისტუმრა ქვეყნიდან, რომელსაც უნდოდა დიდი კორპორაცია გაეკეთებია ღვინისა და თელეკახეთის ყიდვა. ხო, პრაქტიკულად ილიამ დაინახა საფრთხე იმისა, რომ ქართული გლეხი საბოლოო ჯამში მიწას გაყიდდა. აი ეს დავწერე სწორედ როდესაც გაუგზავნა წერილი პრემიერ-მინისტრს კოოპერაციის პროცესის გადარჩენისათვის.
გაკოტრდა ეს ყველაფერი და ამაზე ვიძახი ერთი წელია, რომ ეს კანონი იყო ურსუსტესი კანონი. 500 შექმნილი კოოპერატივიდან სინამდვილეში 480 კოოპერატივი არ არის და ერთი ნაბიჯი არ იდგმება ამ კოოპერატივების ხარდასაჭერად. ეხლა საგარანტიო გარანტია გაზარდეს 30%-დან 50%-ამდე იმ საწარმოებზე, ავაშენო საქართველოს თუ რაღაც. ეს უზარმაზარია შეშთომა, ეს საფრთხე ეს არ არის სწორი. საგარანტიო ფონდი სწორედ კოოპერატივებისთვის უნდა შექმნათ ჩვენ. აი ამ პროცესის განვითარებისათვის ჩვენ მეორე დონის კოოპერატივები გვჭირდება. ის თავის შიგნით მოიცავს მე რა ქვია იმას ამ კონსოლიდაციას. კოოპერატივი გამსხილდება ყველაფერი. გარდა ამისა, მიწის ყიდვა გაყიდვა ასე არ არის. მიწის ყიდვა გაყიდვა თავისუფალი არის მხოლოდ და მხოლოდ მიწათ მოქმედის, ანუ ფერმერის სტატუსის მქონე პირებს ადამიანებს შორის. მაგრამ იქ შეგდევს კიდევ პრიორიტეტები. ვინ არის პირველი პრიორიტეტი მიწის ყიდვისა? ხო არ შეიძლება უცხოელი იყოს მიწასთან დამოკიდებულებაში, კომერციული ხო არ შეიძლება გამოვაცხადოთ? აქ პირველი პრიორიტეტი უნდა იყოს ის, ვისაც იჯარითა აქ ეს მიწა. მეორე პრიორიტეტი უნდა იყოს მომიჯნავე, ბატონო ნაკვეთის ფლობელს უნდა კონდეს ეს. მესამე უნდა იყოს კოოპერატივი თუ ამსხვილებს და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. შემდეგ 60 წლის კაცა აქ ოპერატესობა თუ 35 წლის კაცა აქ თანაბარ პირობებში. რა თქმა უნდა ახალგაზრდას 35 წლისას და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. კიდევ ერთხელ მომბობ. ის საბჭოა იქ რაღაც სახალხო დეპუტატთა საბჭო ამიტყდა სეცილი რა. ესე ქვია გაცო? ხო, ასე არა, სახალხო დეპუტატთა საბჭო არ არის. არა, შეიძლება მეურნეობის სამინისტროთა შეიქმნა საბჭო, რომელიც ხალხო შეხედეთ, მიწის სასამართლო დანიშნულების მიწის პოლიტიკას განსაზღვრავს ეკონომიკის სამინისტრო. და კომისიას ქმნიან, ესე იგი, სოფლის მეურნეობის სამინისტროს. მე როდესაც გაუგზავნე წერილი ეკონომიკის სამინისტროს იუძე სოფლის მეურნეობის სამინისტროს, ჩაუწერე რომ ეს უნდა დაუბრუნდეს ამას თქვა. სოფლის მეურნეობის სამინისტროს თქვა, მაგრამ ჩვენთვის ეს იმდენად მნიშვნელოვანი თემაა, ეს უფრო მაღალი დონის კომისია უნდა იყოს. მაგალითად, ახალზელანდიელები და ავსტრალიელები, რომლებიც არიციან, ავსტრალიელები არიციან ამ მიწას რა უკრა? მიწის დაცვის ტრიბუნალი დაარქვეს. ფრანგებს აქვთ, დანიელებს, ყველას აქვთ. ეს არის ძალიან მაღალი უფლებების მთავრობის მიერ შექმნილი კომისია. და იწყვეთ ყველაფერს. მე მეორე როგორ გინდა დარეგულიროთ ისეთ საკითხი, რომ რა არის საქართველო? ერთი ნაკვეთი ექნება იქათ, მეორე ნაკვეთი ექნება იქ. თელ სოფლიოში განსაზღვრულია ეს. ორ ნაკვეთ შორის მანძილი არ უნდა იყოს 20 კილომეტრზე მეტი. ერთი ფლობელის ორი. ო, ერთი ფლობელის მე რა მაშიეს? აბაჟიეს. გამოქვეყნდას, ვიღად ეს გამოვაქვეყნეს, ვიღად. როცა იკითხო ახლა ამათი განმარტებითი ბარათი, ესტონეთის მაგალითი მოყავთ, ჩეხეთის მაგალითი მოყავთ. იმ ავსტრალიის მაგალითი მოყავთ, იმიტომ რომ ავსტრალიას ზოგიერთი მიწა საერთოდ 10 წლის ბინადრობის ცენტს მოითხოვს. 10 წელი უნდა ცხოვრობდება ავსტრალიაში. შვეიცარიელი საერთოდ კანონში ჩაწერენ ზუსტად 20 რამე. ჩვენ ამ მიწასო ვითხოვთო, ჩვენ შვეიცარული მიწას ვიცავთ გაუცხოებისაგან, გერმანიზაციის პროცესისაგან. ესე ჩაწერეს კანონში. პირდაპირ წერია გაუცხოებისაგან. ბატონო, გამოქვეყნდა ყველაფერი ზუსტად. სვენელები ყავს ეთერში, დიახ გისმენთ. გამარჯობა. ეთერში ვარ ხო ბატონო? დიახ, ძანეთ. მოგესალმებით, მე სამემით გასტუმარს, მე სრულიად ვეთანხმები. და მინდა ერთი რაღაც დავამატო რა. ვეცდები რომ მოკლედ ჩამოვაყალიბო. ბატონო, ზუსტად მე თვითონ კასპის რაიონიდან გახლავართ რა. არც ისე ასე ვთქვათ, ახალგაზრდა ვარ და არც მოგწოს და 11 წლის გახლავართ და აი უყურებ ხა ბევრ რაღაცას რა, სოფელში ბევრი რამე კეთდება ძალიან ნამდვილად. დღესდღეობით მიხედეს სოფელს, მაგრამ ესე მგონია რომ რაღაც რაც საჭიროა კონკრეტულად იქიდან არიწყებენ რა, იმიტომ რომ პირველ რიგში თუ არ მოწეს რიგ და მე თვითონ მაქვს მიწასთან შეხება, შორს არ ვარ მიწიდან და ვამუშავებ მიუხედავად იმისა რომ თბილისში ვცხოვრობ. და რა მაინტერესებს, აი იმ სოფლებს რა ეშველება, თქვა, სადაც კასპის რაიონში მაგალითად ქვედა სოფლებში, რომლებიც მტკვრის პირას იყო, წყლის გასარწყავიანება, ჰიდრომელიორაციის სისტემა მეტნაკლებად მოწესრიგდა და არის პროცესში მოწესრიგების და მივესალმები ძალიან მოწონს. მაგრამ ზედა სოფლები, ათეულობით სოფლები დარჩა, აი სადაც გამიჯერეთ რა ახალგაზრდებს ნახავთ ბირჟაზე, სეკი 300-ის მეტი არაფერი არ გეცდება რა. და აქედან თბილისიდან მე ჩემი ოჯახი ჩავდივარ, ვეწვალები იმიტას, მაგრამ დამიჯერეთ რა. მიუხედავად იმისა, რომ 50 კილომეტრია, ხო? აქედან რო ჩახვიდე კავთის ხევში, ნოსტეში იგივე, ხო, სოფელში ბენზინის ხარჯსაც ვერ იღებს, რაც მოდის იქ. ესე იგი, ეს რა გამოდის, რომ იმის მაგივრად, რომ სახელმწიფომ პირიქით ხელი უნდა შეუწყოს, სასუქი მიაწოდოს და მე უნდა მომცეს სტიმული ახალგაზრდაგაც
ის კი არა რომ ამემოქრო სანქციები. სტიმული უნდა მომცეს ახალგაზრდა კაცო მე კიდე ჩემით აი დიდი მადლობა, მოგიზიგეთ რომ გაგაცხადინეთ. კიდე ერთი მსმენელი ყავს და შევწყვეტოთ მსმენელები, იმიტომ რომ დრო ბევრი არ დაგჩადა. ეხა გისმენთ, თეორიას ერთ. გამარჯობა ხალხო. თქვენ ახალ საქმის კურსში იქნებით ეს ევროკავშირში მიწის გადასახადები, მე მგონი საკმაოდ დიდია და დიდია, მაგრამ სუბსიდიებიც დიდია. ხო, და აი ჩვენ რომ შევდივართ ახლა ევროპაში, რა იქნება ახლა ჩვენთან გადასახადები? არა, არა, შეფასება. გადასახადები დიდი მადლობა. მესმეს, გადასახადეთ. ქალბატონის გასაგონად მინდა. ქალბატონო, როდესაც შევალთ და როდესაც თქვენ ევროპული ხელფასი გეკნებათ, მაშინ ვილაპარაკოთ ამ გადასახადებზე, მაგრამ ჩვენი პირობებისათვის ჩვენ ერთ-ერთი ყველაზე მაღალი გადასახადი გვაქვს, ესე იგი, მთელ ამ რეგიონში. ერთ-ერთი ყველაზე. როდესაც მე დავაწესე გადასახადი 95 წლის 1 იანვრიდან, ყველაზე მაღალი იყო 41-42 ლარი. ეხლა არის ძალიან დიდი და პლუს ამას თავად რაიონს უფლება აქვს რაღაც კოეფიციენტი მეტყოს და ეს გაადიდოს და რამ. უმორჩილესად თხოვთ რა. შეხედეთ საცხოვრობთ, როგორ ცხოვრობთ და რანაირად ცხოვრობთ. გარდა ამისა, ჩემმა ზვიადმა გითხრა ძალიან კარგი ტერმინი. კარგი სიტყვა გითხრათ, რომ ნახეთ რა სუბსიდიებია. ეს ამახსენდა. ეხლა ხან აი ეხლა იანვრის ნომერში ჟურნალში ეკონომიკა და ბიზნესი თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტის ჟურნალში, რომლის მთავარი რედაქტორია უღირსეულესი კაცი და პიროვნება პროფესორი რეზო გოგოხია, იქნება ჩემი წერილი. რა უნდა გავითვალისწინოთ ამერიკული გამოცდილებიდან? რონალდ რეიგანმა სრული ლეგალიზაცია გაუკეთა იმ საფინანსო და ფინანსურ დახმარებებს, რასაც ის არაპირდაპირ ეწეოდა ამერიკელი ფერმერების ხალდასაჭერად. ეს ყველაზე რეგულირებადი სფეროა. ამიტომ ამთავრდება დოხას რაუნდი, ამიტომ ვერ აკეთებს ვეტეო ჩემბატონო ახალგაზრდებს. ყველა ეხმარება. ნახეთ, ევროპაში ესე იგი თითოეულ გექტარზე ღებულობს სადღაც 420-დან 60 დოლარამდე, ევრომდე. და ამის გარდა კიდევ თვითონ ეროვნული დახმარებებია. ეს 100-ია, ჩვენ არაფერს არ ვაკეთებთ. ბელგიაში თითო ძროხაზე 700 ევრომდე იღებენ. დღეში 2 ევროს ძროხაზე. ახლა როგითხრა დანიაში, ნორვეგიაში და იმაში საერთოდ გარდა ამისა კრედიტები გაანულეს ბევრმა ქვეყანამ. ან დაიყვანეს 2.5%-ზე წლიური. ანუ მაგალითად, პირველი მსმენელის ერთი წუთი დაგჭირდება. ახალგაზრდა კაცს. რაღაცნაირად ხელი უნდა შეეწყო. ესე იგი, აბსოლუტურად მართალია. მთელი ტრაგედია არის ის, რომ როცა სოფლის განვითარებაზე ვლაპარაკობდით, ის სიტყვა ვერ, აქ თავარი ამოცანა არის სოფელში შევქნათ урბანულთან მიახლოებული ცხოვრების სკოლა. პირობები. სკოლა, საბავშვო ბაღი, განათლება, გაზი, შუქი, სამედიცინო პუნქტი, გზა, წყალი და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ეს არ თავარი. თავის ეს არ მარტო ქართულ სოფლში, სოფლის პრობლემა არის წყალი. სოფლიოში 2 მილიარდზე მეტი ადამიანი, 2.2 მილიარდი წყურვალია, უწყლობით იხჭება. აი კასპის რაიონში, აი მახსოვს ძალიან კარგად, იყო ერთი კარგი კაცი, კარგი პიროვნება, რაიონული კომიტეტის პირველი მდივანი, ბატონი ჯავახიშვილი, რომელმაც შეიყვანა იქ წყალი და ეს სასმელ წყალზე მაგალითად. ეხლა მინდა ვთქვა, რომ ეს პროცესი, იმიტომ რომ ერთ-ერთი ვეშაპი, რომელსაც სოფლის მეურნეობა დგას, არის წყალი. ამიტომ ევროპაც ხედავს ამას და დახმარებები ამაზე არის და მართლაც კეთდება რაღაცები, მაგრამ საჭიროა უნდა ილია ჭავჭავაძე მიცოდა ეს ძალიან კარგად და პირდაპირ თქვა, რომ აღმოსავლეთ საქართველო მელიორაციისა და წყლის გარეშე არ გამოვა. დასავლეთ საქართველოში დაშრობის პრობლემები გვაქვს და ასე შემდეგ და ეს უნდა გამიზრდეს. უნდა ვიცოდეთ, რომ 90-იანი წლები კომუნისტები ისე წავიდნენ, რომ საწყავი სისტემა იყო ქვეყნის დაახლოებით 450.000 ჰექტარი. 1913 წელს იყო 120.000 ჰექტარი. დღესაც იგივე წყავთ რაც 120.000. ამაშია საქმე, ეს ყველაფერი არის გასაკეთებელი. და ამ თვალსაზრისით, ესე იგი, ამ მელიორაციის კუთხით აქტივიზაცია არის, მაგრამ მეტია საჭირო და სხვა რაღაცები, აი უნდა გაიგოს სახელმწიფო. ხელისუფლებამ უნდა გაიგოს ეს, რომ ის 5 წლით რომ არის ამ იმაში, მან უნდა იმოქმედოს ისე, რაც მე მინდა. თუ შენი გატარებული რეფორმა, ჩემი ლეხკაცის, თუ მშრომელი ადამიანის წინამდეგე ეს რეფორმა, ესე იგი, არ ვარგა გაიგეთ. ძალიან დიდი მადლობა, ბატონო ბატონ. არ მინდოდა ამ ფრაზს დავთავრო, მაგრამ ნუ ფაქტია, რომ კარგია რომ ფრაზს დავთავრო, იმიტომ რომ უფრო შთამბეჭდავი იქნება და უფრო დასამახსოვრებელი, ვისაც საჭიროა. არ ვარგა ეს რეფორმა გაიგეთ, გეუბნებათ ბატონო გოგოშვილი, მე გემშვიდობებით მომავალს კვირამდე სამშაბათს დაიწყება ჩვენი სამუშაო კვირა ინტერაქტიული გადაცემით. ნახვამდის.
კარგად.